საპენსიო სერვისების გაუმჯობესებაზე საუბარი წინასაარჩევნო პოლიტიკური ველიდან საქმიან ფორმატში უნდა გადავიდეს, აცხადებს ლიბერთი ბანკის გენერალური დირექტორი. ვასილ ხოდელის თქმით, ახალი ჯანსაღი მოდელის შემუშავებაა საჭირო. მისი თქმით, თემის მანიპულირება და ბანკის დისკრედიტაციაზე მიმართული ინფორმაციის გავრცელება დამაზიანებელია პროცესისთვის. ლიბერთი ბანკი აყენებს ინიციატივას, შეიქმნას კიდევ უფრო ფართო ფორმატის სამუშაო ჯგუფი, რომელშიც იმუშავებს პენსიების შესახებ კონტრაქტის პირობების გაუმჯობესებაზე. Საპენსიო სერვისების გაუმჯობესებაზე საუბარი წინასაარჩევნო პოლიტიკური ველიდან საქმიან ფორმატში უნდა გადავიდეს. ამიტომ საჭიროა ახალი ჯანსაღი მოდელის შემუშავება და მის საფუძველზე ახალი ტენდერის ჩატარება ახალი პირობებით, აცხადებს ლიბერთი ბანკის გენერალური დირექტორი. ვასილ ხოდელის თქმით, თემით მანიპულირება და ბანკის დისკრედიტაციაზე მიმართული ინფორმაციის გავრცელება პროცესისთვის დამაზიანებელია. ლიბერთი ბანკი თემასთან დაკავშირებით არსებული დიდი ინტერესის გათვალისწინებით აყენებს ინიციატივას, შეიქმნას კიდევ უფრო ფართო ფორმატის სამუშაო ჯგუფი, რომელიც იმუშავებს პენსიების შესახებ კონტრაქტის პირობების გაუმჯობესებისთვის. პროცესი იყოს კიდევ უფრო ღია და გამჭვირვალე, რათა შეიქმნას ახალი გამართული ჯანსაღი სისტემა და მომავალი ტენდერი გამოცხადდეს გამართული მოდელის საფუძველზე, ამბობს ლიბერთი ბანკის დირექტორი. ადრეც ვამბობდით, ეხლა საჯაროდ ვაცხადებთ, რომ აუცილებელია ახალი ტენდერის გამოცხადება. ტექნიკური შესაძლებლობა თუ იქნება, ჩვენ მზადდება დღესვე გაწყდეს ეს კონტრაქტი, მაგრამ ამას დრო ჭირდება. Და ვამბობთ, რომ მნიშვნელოვანია ეს ტენდერის ჩატარების პროცესი იყოს აუცილებლად გამჭვირვალე. ჩვენი როლი თუ რამე იქნება, რომელიცაც ჩვენ შევძლებთ დავეხმაროთ ამ პროცესის გამარტივებას გამჭვირვალობის თვალსაზრისით, მაქსიმალურ გვირჩი დაუდგებით, ჩვენ მოხმარებაზე გავაგრძელებთ ზრუნვას, როგორც არ უნდა დასრულდეს ეს ტენდერი. ამ ტენდერს გაიმარჯვებს ლიბერთი თუ არ გაიმარჯვებს ლიბერთი, ჩვენ ვიზრუნებთ ჩვენ მოხმარებაზე, ზრუნავდით.